აი ესეთ გადატყლარწულ. აი ესეთ გადატყლარწულ, გაპლარწულ, მოჯღვარკულ, მახინჯ ტყლარწა ადამიანებს ინტერნეტში როდის დაბლოკავენ, აი რას აკეთებს? ან რატო შვებიან ამას და ინტერნეტში რატო დებენ? ძალიან ბევრი ადამიანი გრძნობს კომფორტულ. ანუ რას ნიშნავს? ვერ გავიგე, ანუ გული ამერია. თან ერთხელ რო უყურე ბოლომდე, ახლა მიგდებს 200-ზე. ხან ვინ რას აქნევს, ხან ვინ რას აქნევს. დავიღალე. ბატონო, გაგიმარჯოს ღმერთმა თუ გსიამოვნებს, არც ეგ არ არის პრობლემა, აი მართლა გულით, მაგრამ მე რას ვიძახი, იცი? მე რო ასე მარტო თავები რო დავმალო და რო დავიწყო ესე სიარული კორეის ქუჩებში, სადაც ამოღებული ძალიან ესეთი ტაბუ თემა არის და არაცვია ხალხს ამოღებული. ქვემოთ მოკლები კი, ზემოთ და რო გადავიღო რეაქცია, ნახეთ როგორ მასშტაბდება ხალხი. ანუ რა არის ამის მუღამი ვერ გავიგე. ან კიდე ის გოგოები რო დადიან ქუჩაში და ხალხის რეაქციებს რო იწერენ ხოლმე. ბიჭიც არის ერთი რომელიც დადის. აი ძალიან გული მერევა. ძალიან გული მერევა. აი ამ ხელა მკერდი რომ მაქვს ეხლა მე მაგალითად. ხო? აი არ მჭირდება ზედმეტად გამოჩენა ისეც ადამიანებს ეხედებათ. იმიტომ კი არ ეხედებათ, რომ ძალიან ლამაზია და ძალიან სექსუალურია. არა, ზოგს შეიძლება მაგიტოს ეხედება, მაგრამ იმიტომ ეხედებათ, რომ რა მხელა არის ეს დედაშენი? ანუ რაღაც უცნაური გამორჩეული მახასიათებელი რო აქვს ფიზიკურად ადამიანს, იმას უყურებენ ადამიანები. ხო? კორეაში მით უმეტეს ესეთი აღნაგობის ფორმები არის გოგოები, რომ არ არის გასაკვირი, რომ მკერდი რო გიჩნდეს, ვიღაცა მოგაშტერდება. ამიტომ დავიწყე დახურული დასასმელების ჩაცმა კორეაში, რაც ჩამოვედი, რო არ მსიამოვნებდა, ხო? და ზოგჯერ როცა მაცვია, ყოველთვის ვიშმუშნები ხოლმე რაღაცნაირად, მაგრამ თუ გსიამოვნებს,.